მონეგებო არ ვიცით მენ ალბათ იცით რომ თუკი ბაღებში ამის საშუალება რომ აუცილებლად დირექტორის მოადგილის რანგში უნდა დაინიშნოს და შესაბამისად მაღალი ხელფასი გაიცეს სახატავი რეულები ფანქრები ფლომას და ყველაფრის ფული გროვდება იცით ალბათ და უნდა იცოდეთ თუ არ იცით ძალიან ბევრს აბავშვებს ამაზე არა მოდი ხა სახატავი ბაქარ არ შემაწყვეტინო დავამთავრებ და მე დაბატონო თუ თავმჯდომარეებას მოხდეთ მიპასუხე ყველაფრის ფული გროვდება და დირექტორის მოადგილის штаტი ყველაფერი მშობელს მოადგილია მაგდალია დირექტორის მოადგილის штаტისთვის თუ არის ხელფასი ბავშვებისთვის არ არის ეს ძალიან სერიოზული თემაა და არის მერი იმედინავს ჩაერევა და განსაზღვრავს ჩვეულებრივ სპეციალისტს დავამთავრებ სპეციალისტის რანგში. კი, როგორ არის, არის ჩაშლილი ბიუჯეტში და საკმაოდ დიდი თანხა იყო და ეხლა საერთოდ მადლობა ეს ფენა. და კვალიფიკაციის კოლექტივი მედია ჩაერევა. მე და მარშო საერთიანო დირექტორის მე და უამრავი პრობლემაა სხვადასხვა ორი სამ ბაღებთან დაკავშირებით.
ერთი კვირა ალბათ უბედი ეს თემა ისე პრობლემატური გახდა. პრობლემა არის ბაღებში, ჩვენ საყურადღებო თვალს უმრავლესობას ბაგარ საწოლის გამო, საწოლი რო არა დროზე ადრე გამოყავს ბავშვი ან საერთოდ არ მიყავს. ხო, მართლა არა საწოლი, ამას ძალიან ცუდია, მაგრამ სიცხულია უბრალოდ, გამიგე? ამას ვერცხენ. არა, ორი ბაგი გადავიდა ეს, მაგრამ სხვა ბაგებშიც არის ეს პრობლემა. ამიტომ გეუნები, როდესაც ადრე იყო კიდე, ჩვენ რო ხელისუფლებაში ვიყავით, მაშინაც რაღაც პატარ-პატარა პრობლემები იყო, მაგალითად კვების რაციონის დავამატეთ ჩვენ 118000 რამდენი იყო. არ მახსოვს ზუსტად. ანუ მე რას თავაზობ? მის მერე კიდე დავამატეთ. კი ბაბა, მოდი ხოლმე ბაგების გაერთიანების დირექტორს, დირექციას, რომელსაც მე ძალიან პატივცემ შეხოდეშორის და კარგად არწოს მაგ თავის დაგესრულ მოვალეობას და რავი საგრებულო დავჯდე უსაუბრო გამდენოზე ჩამოწეს მის პრობლემებს გაერთიანება ბაღების და რაც იქნება დასამატებელი კეთილი იმებით და ვინებოთ ყველა მომისმინებს და დავამატოთ რა და დავამატოთ რა პრობლემა არის ეს საკეთო კიდე დავუმატოთ და გაუმჯობესებოთ და კი მადონა და რა მე ბაზა და მე ლაპარაკ ზუმიცხებ ჩვენ გონი რაღაცას იმას რაღაცას საუბრობ სურათს ხადავ გეუბნები დასახმარებელია ეს სფერო და დავეხმარო მესმის ეხა როცა უნდა ირაკლი გაკულიას და გოჩაკურთხელიას უცებ მოიძიებს თარხებს იმიტომ რომ დაამატო შტატები და ის არაა პრობლემა.